სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთების შესახებ ორგანულ კანონპროექტში ცვლილებების შეტანა იგეგმება. საფინანსო ორგანიზაციებისთვის მიწის გაყიდვაზე დაწესებული 2 წლიანი ვადა სავარაუდოდ გაუქმდება. ამასთან ჯერჯერობით უცნობია დარჩება თუ არა ძალაში მუხლი, რომელიც უცხოურ საწარმოებს ვალდებულებების შეუსრულებლობის შემთხვევაში მიწის რეალიზაციას ავალდებულებს. სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის შესახებ ორგანული კანონპროექტი დღეს საფინანსო-საბიუჯეტო კომიტეტის სხდომაზე განიხილეს, რომელსაც ნუცა შუბაშვილი ესწრებოდა. რა შეფასებები გააკეთეს დღეს კანონმდებლებმა კანონპროექტთან დაკავშირებით გისმენთ. ერთ-ერთი მთავარი შენიშვნა, რომელიც დღეს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრების შესახებ კანონპროექტთან დაკავშირებით კომიტეტის სხდომაზე დაფიქსირდა როგორც თავად დეპუტატების მხრიდან, ასევე საფინანსო სექტორის წარმომადგენლების მხრიდან. ეს იყო ამ ეტაპისთვის კანონპროექტში არსებული 2 წლიანი ვადა, რომლის ფარგლებშიც ვალდებულება ეკისრება საფინანსო ინსტიტუტებს, რომ მათ ასე ვთქვათ რეგისტრირებული და მათ საკუთრებაში არსებული მიწები გაასხვისონ, როგორც საბანკო ასოციაციის ხელმძღვანელმა ალექსანდრე ძნელაძემ ჩვენთან საუბარში განაცხადა, იმ შემთხვევაში თუ კი ეს 2 წლიანი ვადა არ გაუქმდება და ამ მიმართულებით შეზღუდვა არ იქნება მიწის რეგისტრაციასთან და რეალიზებასთან დაკავშირებით, ეს კვლავ გართულებს იმ მიმართულებას შესახებთან შესახებზე ხელმისაწვდომობასთან არსებულ მიმართულებას. დღეს ამას გამოეხმაურა ასევე აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ოთარ დანელია, რომელიც როგორც ცნობილი არის აღნიშნული კანონპროექტის ინიციატორი. მისი თქმით, ფაქტობრივად გადაწყვეტილი არის, რომ ეს 2 წლიანი ვადა აღარ იქნება კანონპროექტში, იქიდან გამომდინარე, რომ უკვე ეროვნული ბანკის რეგულირებით არაპროფილური საქმიანობა საფინანსო ორგანიზაციებს ისედაც აკრძალული აქვს და როგორც აღინიშნა სავარაუდოდ ეს 2 წლიანი შეზღუდვა აღარ იქნება კანონპროექტში. საფინანსო სექტორს არ აქვს არანაირი უფლება რომ გამოიყენოს თქვათ მიზნობრივად აღნიშნული მიწა, ანუ საინვესტიციო გეგმა წარადგინოს და მათ შორის იჯარითაც გასცეს, აქედან გამომდინარე მათი ინტერესი არის მინიმალური. 2 წლიანი ვადა ასევე შეუზღუდავს უფლებას ბანკს ესაუბროს ყოფილ მესაკუთრეს უკან გამოსყიდვასთან დაკავშირებით ამ მიწაზე და მისცეს გარკვეული ვადები მათ. აქედან გამომდინარე ბანკისთვის ერთი წნეხი არის, რომ მესამე წელს ჩამოწერა ხდება აღნიშნული მიწის ღირებულების სრულად, ანუ დამატებითი კაპიტალის მოზიდვის ვალდებულება ჩდება. მეორე საკითხი არის, რომ ქონების გადასახადს გადაიხდის რეალურად ამ მიწასთან დაკავშირებით და ყველა მხრივ პრობლემა არის. რეალიზაცია არის თვითმიზანი ნებისმიერი საფინანსო ინსტიტუტისთვის. მნიშვნელოვანია ხელმისაწვდომობა ფინანსურ რესურსზე. მე არ არის გზის მithქვამს, რომ ძალიან ბევრი ტრანზაქცია გაჩერებულია, რაც აკლდება სოფლის მეურნეობას. ასევე გადაზღვეულია ყველა რისკი, რაც შეიძლება საბანკო სექტორის ან ფინანსური ინსტიტუტების მხრიდან იყოს და შესაბამისად უკვე არარელევანტურია ნებისმიერი ვადების დაწესება, იმიტომ რომ მათ ინტერესში არ შედის. ის ექცევა, ასე ვთქვათ, ეროვნული ბანკის რეგულაციის ქვეშ და შესაბამისად რისკები არის დაზღვევილი და უფრო მარტივად შეძლებენ ფერმერები უკვე სესხების მიღებას სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის უზრუნველყოფის საფუძველს. აღსანიშნავია ის, რომ ამ წუთებში აღნიშნულ კანონპროექტს ასევე განიხილავენ იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე და ამ კომიტეტზეც დაფიქსირდა არაერთი შენიშვნა კანონპროექტთან დაკავშირებით. მაგალითად, კომიტეტის აპარატმა საკუთარი შენიშვნები წარმოადგინა და კომიტეტში მიაჩნიათ, რომ არ უნდა იყოს დიფერენცირებული მიდგომა მიწის საკუთრებასთან მიმართებაში საქართველოსა და უცხოეთის მოქალაქეებთან მიმართებაში. ასევე კიდევ ერთი შენიშვნა, რომელიც იურიდიულ საკითხთა კომიტეტს აქვს, ეს ეხება კანონპროექტის რეტროაქტიულ მოქმედებას იმასთან დაკავშირებით, რომ უცხოელ მოქალაქეებს, რომლებსაც უკვე საკუთრებაში აქვთ მიწა, თუ კი აღნიშნული ჩანაწერი კვლავ ძალაში და იქნება და კანონპროექტში დარჩება, მათ დამუშავების ვალდებულება ექნებათ. პირველი ჩვენი შენიშვნა შეეხება ორგანული კანონის პროექტის მეხუთე მუხლის მეორე პუნქტს, რომელიც ითვალისწინებს უცხოელის ვალდებულებას დაამუშავოს მემკვიდრეობით საკუთრებაში მიღებული სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა. აღნიშნული რეგულირებით სახელმწიფო დიფერენცირებულად ეპყრობა უცხო ქვეყნისა და საქართველოს მოქალაქეებს მათთვის თანაბრად მნიშვნელოვან სამართლებრივ ურთიერთობაში და მიგვაჩნია, რომ აღნიშნული საჭიროებს ცვლილებას. მეორე შეეხება კანონის რეტროაქტიულად გავრცელების რეტროაქტიულ ძალას კანონის თვითონ, რომელიც ერთის მხრივ უცხოელებს ვისაკუთრებაში უკვე არსებობს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა, მათაც არ გავრცელდეს დამუშავების ვალდებულება, ისევე როგორც დაუშვათ ეს იქნება იმ საქართველოს მოქალაქეებისთვის, ვისაც აქვს დღეს საკუთრებაში მიწა და შეიძლება შემდეგ დაკარგონ საქართველოს მოქალაქეობა და მათაც რომ ანალოგიური მიდგომა იქნას გავრცელებული.
აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის ოთარ დანელიას განცხადებით კი მისი თქმით მნიშვნელოვანი არის რომ გარკვეული სანქციები მიწის დაამუშავებლობის შემთხვევაში ვრცელდებოდეს და მისი თქმით ეს დისკრეცია გარკვეულწილად აღმასრულებელ მთავრობის მიმართულებით გადავა და ამ მიმართულებით გარკვეული ცვლილებების შევა კანონპროექტში. რაც შეეხება დღეს არსებულ მუხლს კანონპროექტში, რომლის მიხედვითაც საინვესტიციო ვალდებულების შეუსრულებლობის შემთხვევაში უცხოური საწარმო ვალდებული იქნება რომ გაასხვისოს მიწა, ეს ჩანაწერი ამ სახით იქნება თუ არა სამომავლოდაც ამ პროექტში ჯერჯერობით უცნობია არის ოთარ დანელიას განცხადებით იგი დაელოდება საბოლოოდ ყველა კომიტეტის შენიშვნას და მოსაზრებას და შესაბამისად გადამუშავებული ვარიანტი ამის მიხედვით შევა უკვე პარლამენტში. Შემოვიფარგლეთ საჯარიმო სანქციები, ჩვენ კონსულტაციას გავდივართ აღმასრულებელ ხელისუფლებასთან, რომ ეს უშუალოდ აღასრულოს აღმასრულებელმა ხელისუფლებამ და სწორედ აი ამ ნაწილში დავაკორექტირებთ თუ როგორ და რო არ გამოგვივიდეს ერთგვარი რაღაცა მითითება მთავრობისთვის თუ როგორ და რა ფორმით, ვინაიდან პოლიტიკის განსაზღვრელი ვართ ჩვენ ერთობლივად თავის თავაცხადე, მაგრამ აღმასრულებელმა ორგანომ უკეთ იცის რა სტიმულები და სანქციებია საჭირო იმისთვის, რომ მაქსიმალურად დამუშავდეს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა. ამ მოქმედი ვარიანტით თუ იურიდიული პირი არ შეასრულებს ვალდებულებას, მას დარჩება მიწის გაყიდვის ვალდებულება. ამ მოქმედ ვარიანტში გვაქვს, ჩვენ კიდევ გვაქვს 3 კომიტეტი წინ და შესაბამისად პროცესში დავინახავთ, რამდენად მნიშვნელოვანი იქნება, მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანია იურიდიული და ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის რეკომენდაცია. შეგახსენებთ სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრების შესახებ ორგანული კანონპროექტის მიხედვით უცხოელ ფიზიკურ პირზე სრულად იკრძალება მიწის გაყიდვა, რაც შეეხება საწარმოს, იმისთვის რომ მიწა გაიყიდოს საწარმოზე აუცილებელი არის რომ საკონტროლო პაკეტს, ანუ 50%-ზე მეტ წილის ფლობდეს საქართველოს მოქალაქე ან მოქალაქეთა ჯგუფი, ხოლო რაც შეეხება სრულიად უცხოურ საწარმოს, ამ შემთხვევაში კანონპროექტის მიხედვით შესაძლოა დაიშვას გამონაკლისი, თუმცა აუცილებელი არის რომ ეს განსაკუთრებული მნიშვნელობის პროექტი იყოს და შესაბამის დისკრეცია ამ მიმართულებით და უფლების მიცემა სრულიად უცხოური საწარმოსთვის მიწის ფლობასთან დაკავშირებით უკვე მთავრობის დისკრეცია და უფლებამოსილება იქნება. დიდი მადლობა ნუცა შუბაშვილმა გაგვაცნო თუ როგორ მიმდინარეობდა დღეს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრების შესახებ ორგანული კანონის განხილვა საფინანსო-საბიუჯეტო